შენ უნდა შევქმნა პირობები, რომ მას კონდეს შრომის საშუალება. აი ზუსტად ამის გაკეთებას აპირებს ბატონო ბიზინა ივანიშვილი და თუ ის ყველაფერი, რაც მან გააკეთა საქართველოსთვის, როდესაც პოლიტიკაში არ იყო და უბრალოდ იყო ჩვეულებრივი მოქალაქე და თავისი სახსრებით ამას აკეთებდა, აი სწორედ ეს არის ნდობის პრინციპი. აწი რა ღმერთი უნდა გაუწრეს, რომ როცა მოვა პოლიტიკაში, მაშინ არ გააკეთოს ეს ყველაფერი ისედაც აკეთებდა, ხო, ბუნებრივია. ამ საშინელი ძნელბედობის ჟამს ამ პატარა სოფელმა მაინც გაბედა ხმა მოიხედავთ ძალიან ძიმე ზეწოლისა. მიუხედავად უკადრებლის კადრებისა, რასაც კადრულობს სამწუხაროდ ჯერ კიდევ ზოგიერთი, ჩვენს მოსახლეობას შეიძლება არც კი ეძინა მშვიდად, გამოყავდა ღამე სახრიდან ხალხი, მაგრამ ოზურგეთში რაც მოხდა, ეს იყო პირველი და უპრეცედენტო საქართველოს იმჟამინდელ ცხოვრებაში, ეს იყო ძალიან საჭირო, რომელმაც დიდი როლი ითამაშა მთელ საქართველოს ეს სულისკვეთება რომ გადასდებოდა. და მე თავიდანვე მანამდე გამოვთქვა მიმეც თქვენთან ერთად, რომ ჩვენი დაწყებული საქმე ბოლომდე მივა. საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს ძალიან აქტიურად ჩვენი მხრიდან, მაგრამ ასევე აქტიურად მიმდინარეობს ხელისუფლების მხრიდან, უბრალოდ სტილი გვაქვს ძალიან განსხვავებული. ხელისუფლება ამჯობინებს ასეთ სალონურ შეხვედრებს ოჯახებში პურმარილების თანხლებით, სადაც წყდება ძალიან საიდუმლო საკითხები, არჩევნების დაფინანსების საკითხები, რომელიც ჩვენი ღრმარწმენი ძალიან სცილდება კანონმდებლობის ჩარჩოებს. ძალიან სცილდება და პირდაპირ ინფორმაციები გვაქვს ჩვენ ამის შესახებ. უშუალოდ იმ ადამიანებისგან, ვისაც აქვს გარკვეული შემოთავაზებები ხელისუფლების მხრიდან, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ მათ ხელში დღეს მთელი ადმინისტრაციული რესურსია და ისინი ყველანაირ ზღვარს გადასულები არიან დღეს და არაფერზე უკან არ იხევენ, რომ მაქსიმალურად მიიყვანონ საარჩევნო პროცესი გაყალბებამდე. გურიამ თავისი განწყობა ოზურგეთში შეგრების დროს დააფიქსირა და ამ განწყობით გრძელდება ყველაფერი, თუმცა არის სიტუაციები ასეთი, რომ სოფლებში პირადად მე რომ იწევს სიარული. აი დღესაც შეიძლება და ალბათ ამ სამი სოფლის გაერთიანებით უფრო მეტი ხალხი ყოფილიყო, მაგრამ არის გარკვეული შიში და მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც ვერ მოდიან ხოლმე იმათი პოზიციას დაახლოებით ვიცით ჩვენ და ისინიც ალბათ თავიანთ პოზიციას დააფიქსირებენ 1 ოქტომბერს. სანამ ეს ხელისუფლება ექნება, არ იფიქროთ თქვენ რომ ვინმე სამუშაოს მოგცემს და რაღაც სამუშაოდება. თუ სადმე კვამლი ამოვიდა საქართველოში, ყველა ჩააქრეს და ყველა გააჩერეს. ყველა წარმოებები თვალდახელშვა იკეტება, თუ არ მატულობს. ივანიშვილმა თქვა ამასინათ, რომ 180,000 სამუშაო ადგილით შემცირებული ყველაფერი. მუშაობდა ხალხი. წადით, აი თქვენს ახლო-მახლო მოიკითხეთ. თუ ვინმე რამეს აკეთებდა, პატარა საქმე ქონდა, ყველას დაკეტილია, ყველამ გააჩერა. იმიტომ რომ ვეღარ ყიდის, ვეღარ მუშაობს, სივრცე აღარ არსებობს. ძალიან იმედი გვაქვს ამ ხალხის, ვინც იყვნენ მოსულები. ხალხს ცოტა იმედი ჩაესახა და რა ვიცი, დაპირებები შესრულდება, ამაში ეციც არ გვეპარება და უბრალოდ ცოტა გამოფხიზლება ჭირდება ხალხს და ძალიან კარგია, რომ რა ვიცი, ესეთ შეხვედრები ტარდება და ალბათ უფრო ხშირად უნდა ჩატარდეს. მთელი დღე ახლა შეიძლება ვერ გავძვირთ ზოგს სახში მისახედე. ამიტომ ვართ 100 კაცი ხო 50 წავიდეს ერთად 50 დარჩეს 50 წავიდეს მეორეჯერ უნდა ასე ვცვალოთ 2-3 საათი ერთმანეთზე და ბოლომდე როცა მასა გამოჩნდება და ხალხი იქნება შანსი არა ნებისმიერმა თქვენთაგან მაიცის ახლა ვინა იმის მომხრე ნებისმიერმა თქვენთაგან მაიცის ვინა იქ მაიმუნი და გამყალბებელი და ვის შეძრება იქ იმაში ამიტომ აი მაგას უნდა ეს უნდა დავიცვათ ყველაზე მთავარი ესაა რა ამიტომ ამას უნდა ყველაზე მეტი ყურადღება და იმ ერთ დღეს დავაკეთოთ მაგარი მობილიზაცია, დავდგეთ ერთმანეთის გვერდით, გაცურა და მეორე დღეს ერთად აღვნიშნოთ ეს ყველაფერი საკეთილდღეობით. გამგადაც უთხარ. რამოდენიმე ხნის უკან. ვინმე უთხარი, ასე რომ ყველა თქვენ შენ თუ შენი სოფელი არ გიყვარს, ათ საქართველოს გიყვარს მე უთხარ. რაიონი თუ არ გიყვარს შენი, სოფელი თუ არ გიყვარს, ოჯახი თუ არ გიყვარს, არ გიყვარს შენ არაფერი მეთქიო. გავაკეთოთ ისინი უთხარ, მე გადავაქციოთ სპორტული სკოლას მე. რაიონში არა სპორტული სკოლა. გადავაქციოთ ეს ვაქვს, აგერ დიდი სტადიონი გვაქვს. აი, რაფერი კაი ამბავი ხარშენ, ამას ეგრე ჩოლობაში ვაგეთ. რაფერი კაი იდეა მომაზრდა. გამგებელი მაგ მიგოითელი კაცი ამას მომგეთ. ნორმალი თუ არა. არა უშენებენ სააკაშო.
ააშენა სოფლის ახალგაზრდობა, პატარა და დაწყებული დედა. შიერებიც იყვნენ და მისი მარჯვენი, ვისაც რა საშუალება ჰქონდა, ის შექონდა ამ ეკლესიაში. ცვლილებების მონობიდან სნის დრო დადგა და გვაქვს დღეს ჩვენ ამის შანსი რა და ჩვენ ამას გავაიგივებთ იმასთან, რა ეკლესიას ვინც გაგვიკეთეს, ან იმას ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ ქვეყანაში უნდა განახორციელდეს ცვლილებები რა და ეს ცვლილებები არის აუცილებელი. გზები არ გვივარგია, თვითონ ხედავთ, უშუქობა, უწყლობა, ნუ 40 წლის რო ხარო, მე პირადად 40 წლის ვარ და უკვე მოხუცი ხარო. ვერანაირად ვერ საქმნებით ახალგაზრდობა. ამაზე უფრო მეტი პრობლემა არ ვიცი თუ შეიძლება. ახალგაზრდებთან გასართობი რამე არ არსებობს. ძალიან ცუდი მდგომარეობა არის. თქვენ თვითონ უყურებთ აგერ. ძირითადად ვისაუბრეთ ჩვენ დანგრეულ ეკლესიის პრობლემაზე. აი ეს არის ჩვენი სოფლის უმთავრესი პრობლემა. და 4 წელია არაფერი არ გაკეთებულა, ნუ ვერ აკეთებს ის ვინც დაიწყო. კიდევ უგზობა, უშუქობა, უწყლობა, ყველაფერი აბსოლუტურად რაც მთლიანად თელ საქართველოში პრობლემაა, ჩვენთანაც იგივე მდგომარეობაა. ხმას იმიტომ მივცემ, რომ ადამიანია და კაი ადამიანია ვიცნობთ ბავშვობიდან თქონა ისეთი კაი საქმე გაგვიკეთა სოფელს რომ ღმერთმა სოფლის პირობები თვითონ იცის სოფელში აკაზდება. უფასოდ ამ ხელასადგური ჩაგვიდგა თავისი ხაზით. მერე დეპუტატობა მოიხსნა სხვას დაუთმო. ახლა ჩვენი მხელა ვალი გვაქვს იმისი რომ რამდენჯერ აინთება შილო ის ხო? იმდენჯერლოცა. იმდენჯერ მართლა სინათლის დაკარგა ხუბაჟა. გადარჩენაზეა საქმე. ძირითადი პრობლემა არის ეკლესიაზე ხალხს მოთხოვნა. რესტავრაციის თვალსაზრისით არის სახურავი მოხსნილი და ნუ სახსრობის გამო დარჩა დაუხურავი რა და ხალხი გთხოვს ეკლესიის გადახურვას რა და ჩვენ ეს ცოტა ისეთი საკითხია მე აღნიშნე იქ რომ პოლიტიკასთან დაკავშირებით მე არ მინდა ან ხმების გამოსყიდვის თვალსაზრისით ჩვენ ეკლესია გავაკეთოთ ან ეკლესია შევეხოთ ეს გამორიცხულია ჩვენ რაც შეგვეძლება ფიზიკურადაც ჩავერთვებით იმ ეკლესიის მშენებლობისთვის გადახურვისთვის ღმერთი მოგცემს ამის საშუალებას და აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას რა